Calta Pondi s-a cartolat și a scădut săhul să grânde o concurs temaze genderul nișnit zaladobis de parul iparmepim. Rah teva s-a cartolat și zaladobis de parul genderul zaladobis de parul formatând de acasăvit. Ra dgomareu baguac, ra culeve baguac camaze, rogor rahedva cut mat, amismimart, radgant picloptrom. Ეს კონკურსი სწორედ მიზანმიმართულად ამ დაფარულ ტაბუირებულ ფორმების აღმოფხვრის მცდელობებისკენ უნდა იყოს, რადგანაც ხანგრძლივი არსებობის მანძილზე არასამთავრობო სექტორში მაინც ისევ და ისევ დაფარულად რჩება ეს თემები. 31 თებერვალს სასტუმრო პრიმავერაში ქალთა ფონდის საქართველოს წარმომადგენლების სხვადასხვა მკვლევარებს და ქალთა ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრის მიზანი იყო გენდერული ნიშნის ძალადობის სხვადასხვა ფორმის განხილვა და ამ საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციების წარმომადგენლებთან და ექსპერტებთან ერთად პრიორიტეტების დასახვა. Ჩვენ როგორც გრანტის გამცემ ორგანიზაციას გვინდა რომ რაღაცნაირად წავახალისოთ სტიმულირება მოახდინოთ ქალთა არასამთავრობო სექტორში რომ თავიანთი ერთიანი კოლექტიური თუ თავიანთი ინდივიდუალური მოქმედებით შეეცადონ ამხრივ სხვადასხვა საკითხები მოგვარებია დაიწყონ მაინც. Genderului nici nici zaldobis identificare partulie de gargolul problema tărceba mtel msoplioși. Sakartveloși roța sau bari zaldoba se hăba zirita dat accenti ojaq și kalta mimar zaldoba ze gătiteba. Ojaq zaldom hod erterti forma. Sua forme bi genderul zaldobis arti identificare bati ame picropta mitumet es arts kvia saheli, magali te droța tu saurop sexualur zaldoba ze, sexualur zaldoba definiția arhteba sorat da mai înta mai înta iaric mebaro sexualul tău de pe șeile pe jos ca upat iure pe ane gata ițule pe sexualuri acti am dros sexualul tău de pe scoas cu forme biarte da iți o să bolegeam și pe cel pe imaze ra problema asta cu sacme imist visrom efecturi oșem cam și dal do baze mușaoba zogata timitoro cu leobița da sture psom sanam armie ce ma calificat რომ კონკრეტული ძალადობა შეიძლება კონკრეტული გენდერული იდენტობის საფუძველზე ხდება, მანამდე მოგვარებაც გართულებულია და არაეფექტური ხოლმე ხშირად. ამიტომ ეს პრობლემა გვაქვს საქართველოში. საგრანტო კონკურსი ქალთა ორგანიზაციებისთვის თებერვალში გამოცხადდება და მსურველებს მონაწილეობის მისაღებად 9 მარტამდე შეეძლებათ განაცხადის შეტანა. მარტის ბოლოს კი ცნობილი გახდება გამარჯვებული ორგანიზაციები. ნებისმიერ ორგანიზაციას შეუძლია შემოტანა საგრანტო კონკურსზე. Განაცხადის ძირითადად მთავარია რომ უნდა იყოს ქალთა ჯგუფები, უნდა ეხებოდეს ამ პრობლემებს, გენდერული ნიშნით ძალადობის დაფარულ ფორმებს. Საგრანტო თანხა შედგენს დაახლოებით $5000. Ქალთა ფონდი საქართველოში გასცემს გრანტს არასამთავრობო ორგანიზაციებისა თუ ქალთა ჯგუფებისათვის მათ გასაძლიერებლად, რათა უკეთ მიმართონ თავიანთი ძალისხმევა სხვადასხვა პრობლემურ საკითხებზე.